პროთრეველ ჯორჯიას მმართველი პარტნიორი. მაია სიდამონიძე იმ სირთულეებზე საუბრობს, რომელიც COVID-19 პანდემიამ ტურიზმის სფეროში შექმნა. 15 ივნისიდან საქართველოში სასტუმროები და სხვა ტურისტული ობიექტები გაიხსნება. შიდა ტურისტებისთვის 1 ივლისიდან კი საქართველოს მზად იქნება მიიღოს პირველი უცხოელი ტურისტი. ასეთია საქართველოს მთავრობის გეგმა, რომელიც აცხადებს, რომ საქართველოს მსოფლიოში პირველი ქვეყანა იქნება, რომელიც COVID-19-ით გამოწვეული კრიზისის შემდეგ ტურიზმისთვის გაიხსნება. მეცხრე არხთან ტურიზმის ადმინისტრაციის ყოფილი ხელმძღვანელი მაია სიდამონიძე საუბრობს. ნამდვილად სახარბიელო მდგომარეობა სამწუხაროდ არ არის იქიდან გამომდინარე, რომ კორონავირუსმა გამოიწვია საკმაოდ დიდი, ასე ვთქვათ, და დიდი ზიანი და ნეგატიური ზეგავლენა არა მარტო საქართველოში, არამედ გლობალურად და ერთ-ერთი მნიშვნელოვანი და პირველადი დარგი, რომელსაც ასე ვთქვათ, დაარტყა ამ ვირუსმა არის რა თქმა უნდა ტურიზმი, რომელიც სავარაუდოდ ასევე ყველაზე ნელა დაუბრუნდება, ასე ვთქვათ, ძველებურ რიტმს და განვითარებას, როგორც გლობალურად, ასევე საქართველოშიც პრინციპში ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი იყო საზღვრების ჩაკეტვა, რამაც გამოიწვია ეს და შემდგომში უკვე, რა თქმა უნდა, გავრცელების აღკვეთის მიზნით უკვე რესტორნები, სასტუმროები და სხვადასხვა ტურისტული ობიექტები დაიკეტნენ. დღესდღეობით სამწუხაროდ ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ 15 ივნისიდან მმართველია და 1 ივლისიდან ველოდებით შიდა ტურიზმის და საერთაშორისო ტურიზმის აღდგენას, თუმცა ეს პროცესი საკმაოდ ნელი და ეტაპობრივი იქნება, რაც დამოკიდებული იქნება ფრენებზე, მომხმარებლების და მოგზაურების მზაობაზე და პრინციპში ვიტყოდი, რომ გარკვეულწილად ალბათ ძალიან ბევრ სფეროს, როგორც ტურიზმს მოგვიწევს ნაბიჯების ახლიდან გადადგმა და ინდუსტრიის განვითარების ახლიდან დაწყება. იქიდან გამომდინარე, რომ დღეს სავარაუდოდ დღესდღეობით მოთხოვნა ბევრ რაღაცაზე შეიცვლება, სამომხმარებლო ქსევაც შეიცვლება, შესაბამისად ძალიან ბევრი ტურისტული ბიზნეს მოდელი, ოპერაციები და აქტივობები შეიცვლება და რაც მთავარია, ალბათ ეს არის პერიოდი, როცა პირველ რიგში უნდა რამენაირად კერძო ბიზნესი და ბიზნეს აქტივობა იგივე როგორც რეგიონში, ასევე თბილისში უნდა შენარჩუნდეთ. დღეს ჩვენ უკვე ვიცით საზღვრების გახსნის სტრატეგია, ვიცით პრინციპში დაახლოებით და უკვე მალე ოფიციალურად ცნობილი იქნება სანიტარული გაიდლაინები და გვაქვს იმისი საშუალება, რომ ასე თუ ისე დავგეგმოთ უკვე ჩვენი ბიზნესის ოპერირებისა და გახსნის, ასე ვთქვათ, დეტალები, თუმცა რა თქმა უნდა პრობლემები რჩება იქიდან გამომდინარე, რომ განსაკუთრებით თვით დასაქმებულ ადამიანებს და ასე აი რამდენად სწორად არის დაგეგმილი ხალბატონო მაია, რო გითხრათ და რამდენად თანმიმდევრულია ეს პოლიტიკა ამ გახსნის შეზღუდვების მოხსნის ეტაპებს გულისხმობდა. აი განსაკუთრებით ამ სფეროში რომელი სექტორი დაზარალდა კონკრეტულად ტურიზმის ნაწილში? პრინციპში ყველა სექტორი იგივე ტურიზმის ინდუსტრიის შიგნითაც არის ასე ვთქვათ ჯაჭვურად დაკავშირებული ერთმანეთთან, იმიტომ რომ არ ჩამოსული ასე ვთქვათ სტუმარი აბსოლუტურად ყველა იმ ღირებულების ჯაჭვს აკლდება, რომელიც არის და ეს შეიძლება იყოს გასართობი ობიექტები, სასტუმრო საკვები ობიექტები და ყველა ის ადგილი, სადაც რეალურად ტურისტი დადიოდა და ფულს ხარჯავდა. აქედან გამომდინარე, სამწუხაროდ ვინც კი ამ ინდუსტრიაში რამე სახით ოპერირებდა, ყველას შეეხო ეს, იმიტომ რომ დღეს უბრალოდ ტურისტი აღარ ჩამოდის საქართველოში და ეს არის ის სამწუხარო მონაცემები, რაც არის. როგორ შევაფასებდი გადადგმულ ნაბიჯებს, ვფიქრობ, ადეკვატურია იქიდან გამომდინარე. დღეს სამწუხაროდ პრინციპში საქართველოზე მარტო არ არის დამოკიდებული, იმიტომ რომ იგივე ფრენების აღდგენა და საზღვრების გახსნა არის იმ მოლაპარაკებების შედეგი, რომელიც სხვა ქვეყნებთან უნდა იყოს, ყველა ქვეყანა ხსნის საზღვარს მხოლოდ და იგივე საჰაერო პარიტეტებს იმ ქვეყნებთან, ვინც ასე თუ ისე უსაფრთხოდ მიიჩნევა დღევანდელ დღეს და საქართველოს, რა თქმა უნდა, გვაქვს ჩვენ ეს კოზირი ხელში, რომ ჯერჯერობით კონტროლირებადი არის ვირუსის გავრცელება და ვიტყოდი, რომ ასე ვთქვათ, პირიქით შემცირების ტენდენცია ბოლო დღეების და ბოლო კვირის განმავლობაში პრინციპში ფიქსირდება, რაც ერთ-ერთი მნიშვნელოვანი წინაპირობა არის, რომ საერთაშორისო ტურიზმი აღდგეს და საქართველოს ერთ-ერთი პირველი ტურისტული მიმართულება გახდეს ტურისტებისთვის. სასტუმროები და რესტორნები, ეს არის ის სეგმენტი, რომელიც პრაქტიკულად პარალიზებულია ამ ხნის განმავლობაში და მათი მოლოდინები არის, რომ დაახლოებით 1 წელი მათ გაუჭირდებათ, თქვა, საწყის პოზიციაზე დაბრუნება, ვიდრე დაუშვათ იყვნენ
დახურვამდე. პირველ რიგში მნიშვნელოვანი არის საგადასახადო შეღავათები, რომელიც დაანონსდა, მაგრამ ალბათ უმეტეს, ასე ვთქვათ, კერძო ბიზნესის წარმომადგენელს ეს იქნება რესტორანი თუ განთავსების საშუალება, უფრო სესხებთან დაკავშირებული პრობლემა ექნებათ და სავარაუდოდ ის საერთაშორისო დახმარებები, რაც ქვეყანამ მიიღო, კარგი იქნება საფინანსო ინსტიტუტებში ინექცია იმისათვის, რომ ადამიანებმა პირველი ასე ვთქვათ, მოახდინონ წარმატებით გადავადება, ან თუნდაც რესტრუქტურიზაცია სესხების და მეორე მხრივ რესტარტისთვის და ბიზნესის განახლებისთვის მცირე, ასე ვთქვათ, დაბალპროცენტიან სესხებთან კონდეთ წვდომა. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, თუმცა დღევანდელი კრიზისის პერიოდში გამოიკვეთა პრობლემა თვით დასაქმებულებისთვის და იგივე ისეთი პროფესიის ადამიანებისთვის, როგორც არის გიდები, ადამიანები, რომლებიც ასე თუ ისე ოპერირებდნენ, თუმცა ოფიციალურად შეიძლება არ წარმოადგენენ დღეს შეპესდეს და გარკვეული დახმარების პაკეტები სამწუხაროდ არ შეეხოთ და ალბათ ეს არის იმისი მანიშნებელი და მომავალში შესაძლებლობა, რომ გარკვეულწილად ესეთი პროფესიები, ასე ვთქვათ, იყოს ან სერტიფიცირებული, ან რეგისტრირებული, რომ მაქსიმალურად ამ ადამიანებს, ასე ვთქვათ, მათი ოპერაცია ერთის მხრივ იყოს გამჭვირვალე და მეორეს მხრივ კონდეთ წვდომა ყველა იმ საშეღავათო პაკეტთან, რაც არსებობს. თუმცა გამოვყოფდი, რომ რეგიონებში სავარაუდოდ უფრო ადრე აღდგება ტურიზმი, იქიდან გამომდინარე, რომ 15 ივნისიდან პროგნოზი არის, რომ პირველი, ასე ვთქვათ, მოძრაობა დაიწყება შიდა ტურისტების და შიდა ტურიზმი აღდგება, აქედან გამომდინარე, სავარაუდოდ პირველი, ასე ვთქვათ, აღდგენის პროცესი უფრო რეგიონებიდან დაიწყება და დარწმუნებული ვარ, რომ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი რეგიონი და პირველადი, ასე ვთქვათ, ის იქნება სამცხე-ჯავახეთი თავისი კურორტებიდან გამომდინარე. 15 ივნისიდან, როგორც ვიცით, გაიხსნება შიდა ტურიზმი და ხელისუფლება ამბობს, რომ აქცენტს აკეთებს შიდა ტურიზმზე და 1 ივლისიდან, ვთქვათ, მოხდება უკვე საზღვრების გახსნა და უკვე საერთაშორისო ტურიზმი აღდგება. აი საფრთხეები, რისკები და ცხადია, ვთქვათ, მოლოდინები, რა მოლოდინი შეიძლება იყოს, იმიტომ რომ ვთქვათ, იგივე მაგალითად ჩვენი მოქალაქეები, რომლებიც სხვადასხვა ქვეყნებში არიან, ჩვენთან საუბარში ამბობენ, რომ მაგალითად ყველა ქვეყანა მოუწოდებს, ვთქვათ, რომ შიდა ტურიზმი განავითარონ თავის მოქალაქეებს და რაღაცნაირად ის თანხა პირველ ეტაპზე მაინც დაიხარჯოს ისევ ქვეყანაში. რა მოლოდინი შეიძლება კონდეს საქართველოს? ჩვენ 1-2 წელი მაინც ვერ ავალთ იმ ზრდის იმ ტენდენციამდე, რაც იყო თუნდაც რამოდენიმე თვის წინ კორონავირუსის გამოჩენამდე, ეს იქნება ეტაპობრივი, ძალიან ძნელია პროგნოზების გაკეთება და პრინციპში არსებობს სწორი ან არასწორი, იმიტომ რომ ფაქტიურად ჩვენ არ ვიცით რამდენად კონტროლირებადი იქნება ვირუსი, იქნება მეორე ტალღა თუ არ იქნება. აქედან გამომდინარე მომხმარებელიც იქნება საკმაოდ ფრთხილი და როცა არის საუბარი, ასე ვთქვათ, საერთაშორისო ტურისტების და ვიზიტორების სტუმრობაზე ჩვენ ქვეყანაში, ეს იქნება ბევრ რაღაცაზე დამოკიდებული და მე პირადად ვხედავ რამოდენიმე პრობლემას. ერთი არის მსყიდველუნარიანობის დაქვეითება, რაც პრინციპში გლობალურმა ეკონომიკურმა კრიზისმა გამოიწვია და სავარაუდოდ ადამიანები პირველ რიგში მოგზაურობაზე და ასეთი ტიპის ხარჯებზე შეიკავებენ თავს. მეორეს მხრივ, ის სანიტარული გაიდლაინები, რაც დაანონსდა მსოფლიო მასშტაბით, გარკვეულწილად მოგზაურობას არაკომფორტულს გახსნის და სავარაუდოდ სანამ ადამიანები ადაპტაციას გაივლიან, ესეც ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი იქნება თავის შეკავების და რა თქმა უნდა, მესამე არის სიფრთხილე, იქიდან გამომდინარე, რომ დღესდღეობით ჩვენ ყველამ ვიცით, რომ ვირუსი შეიძლება კონტროლდებოდეს ძალიან ბევრ ქვეყანაში, თუმცა არ არის, ასე ვთქვათ, დღის წესრიგიდან გამქრალი, რაც შეიძლება იყოს მნიშვნელოვანი, ასე ვთქვათ, ფაქტორი, რის გამოც ძალიან ბევრმა ადამიანმა შეიძლება შეიკავოს თავი მოგზაურობისგან და ამ ზაფხულის ტურისტულ სეზონზე მე პირადად ვფიქრობ, რომ აუცილებელი მოგზაურობა ან ბიზნესი, ასე ვთქვათ, ვიზიტს რაც შეეხება, შეიძლება ის უფრო განხორციელდეს ვიდრე ტურისტული, თუმცა არიან ეგრეთ წოდებული ექსტროვერტი ადამიანებიც, რომლებიც შეიძლება პირიქით ელოდებიან საზღვრების გახსნას და რა თქმა უნდა დაბალი ფასებიდან გამომდინარე უფრო მოტივირებული იყვნენ, რომ იმოგზაურონ, იმიტომ რომ ერთ-ერთი პროგნოზი, რა თქმა უნდა, არის ისიც, რომ აუცილებლად სოფლიოს ნებისმიერი ტურისტული მმართველობა იქნება ბევრად უფრო დაბალ ფასებად, ვიდრე აქამდე იყო. რამდენად დახვდებიან მზად, ვთქვათ, ის კონკრეტული ობიექტები, რითაც სარგებლობს ტურისტი და რაც არის, როგორც უკვე ვისაუბრეთ, აი ესე ჯაჭვურ ბმაში ერთმანეთთან. ჩვენ კიდევ თვენახევარი გვაქვს იმისათვის, რომ მოვემზადოთ, როგორც ჰიგიენური ნორმების, ასე ვთქვათ, გათვალისწინები, ასევე
ბიზნეს ოპერირების და აქტივობების დაგეგმვით, თუმცა რა თქმა უნდა, არც ერთ სასტუმროს, არც ერთ რესტორანს გარანტირებული მოლოდინი სტუმრების არ აქვს, რაც შეიძლება მათი გახსნა და ოპერაციის განახლება გარკვეულწილად იყოს რისკებთან დაკავშირებული და ასე ვთქვათ, სერიოზულ ხარჯებთანაც თუ გავითვალისწინებთ იმ სანიტარულ აუცილებელ კრიტერიუმებს, რაც არის. აქედან გამომდინარე, არ იქნება ეს ადვილი პროცესი, იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენ არ ვიცით რომელი ბაზრებიდან წამოვა მოთხოვნა, რა ტიპის სეგმენტის იქნება ხალხი, ვინც ჩამოვა ჩვენ ქვეყანაში, როგორი ტიპის ასე ვთქვათ პროდუქტები დაინტერესებს, აქამდე თუ რაღაცა სტატისტიკური წარსული გქონდა, დღესდღეობით ვფიქრობ, ძალიან ბევრი რაღაცა შეიცვლება და პროცესშივე მოგვიწევს ბევრი რაღაცის დაკვირვება და ასე ვთქვათ, განახლება. თუმცა მნიშვნელოვანი არის, მე ვფიქრობ, რომ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი არის სიფრთხილე, უსაფრთხოების ნორმების დაცვა, რომ ჩვენ არ მოვხდეთ მეორე ან მესამე ტალღის საფრთხის წინაშე, რაც უარეს კრიზისს გამოიწვევს და მოგვიწევს ორჯერ და სამჯერ კიდე თავიდან ბიზნესების დაკეტვა, განახლება. ამიტომ სავარაუდოდ ძალიან ფრთხილი მენეჯმენტი იგივე ვიზიტორების დახვედრის და სტუმრობის უნდა იყოს მწვანე ზონები, ეგრეთ წოდებული სანიტარული კორიდორი, ანუ ეს ყველაფერი უნდა იყოს ძალიან ფრთხილად გაკეთებული და რა თქმა უნდა, როგორც სახელმწიფოს მხრიდან, ასევე კერძო სექტორიდან კონტროლირებული. იმ ზარალზე რაც მიიღო ქვეყანამ, იმიტომ რომ ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი სეგმენტი იყო, თუ არ იდგა ქვეყანა ტურიზმზე, რეალურად არც ნაკლები როლი ჰქონდა და რა შედეგებით შეიძლება დავხუროთ 2020? ტურიზმი ქვეყნისთვის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საექსპორტო შემოსავალი იყო, რაც ხელს უწყობდა უცხოური ვალუტის ჩამოდინებას ჩვენ ქვეყანაში და ბევრ ასე ვთქვათ საკელთილდღეო ფაქტორებთან ერთად, როგორც კურსის გამყარებას, ასევე დასაქმებასაც ხელს უწყობდა, იმიტომ რომ სოფლიოში ტურიზმი ერთ-ერთი დიდი დასაქმებელია 10 ადამიანში ერთი არის სწორედ ტურიზმში დასაქმებული და იგივე ასე ვთქვათ მდგომარეობა იყო საქართველოშიც, რაც შემოსავლების გარდა კიდე უკავშირდება ნეგატიურ ფაქტორს, იმიტომ რომ ძალიან ბევრმა ადამიანმა დაკარგა სამსახური. ეს არის დღეს სამწუხარო რეალობა, თუმცა ხშირ შემთხვევაში როცა ამბობენ, რომ ჩვენ არ უნდა ვიყოთ ტურიზმზე დამოკიდებული, შეიძლება ეკონომიკის დივერსიფიკაცია ძალიან მნიშვნელოვანია და მე პირადად ვთვლი, რომ არც ერთ სფეროზე დამოკიდებული არ უნდა ვიყოთ, თუმცა თითოეულ ინდუსტრიაში მაქსიმალიზაცია უნდა მოხდეს პოტენციალის და ამ შემთხვევაში ტურიზმი ერთ-ერთი მნიშვნელოვანი დარგი იყო, რომელსაც რეალური ასე ვთქვათ, დოლარი შემოქონდა ქვეყანაში და ეს აუცილებლად უნდა გაგრძელდეს. თუ ვირუსი იქნება კონტროლირებადი და ასე ვთქვათ, გაქრობის ეტაპზე, ვფიქრობ, რომ სადღაც 2 წელიწადში საქართველო მოახერხებს ისევ იმ ციფრების დაბრუნებას და იმ რაოდენობის ტურისტების დაბრუნებას, რაც რეალურად ჰქონდა რამოდენიმე თვის წინ ერთის მხრივ და მეორეს მხრივ ეს კარგი პერიოდი იქნება თუნდაც ტურიზმის განვითარების ახალ, ასე ვთქვათ, სტრატეგიაზე ფიქრი, იმიტომ რომ შეიძლება რადიკალურად შეიცვალოს სოფლიოში სიტუაცია და ჩვენ მივხვდეთ, რომ აქცენტი უნდა გავაკეთოთ არა რაოდენობაზე, არამედ შემოსავლებზე, მხარჯველუნარიანობაზე, ნიშ ტურისტული პროდუქტების განვითარებაზე და შეიძლება სრულიად ახალი ინოვატორულ პროდუქტებზეც კი იყოს საუბარი, ამიტომ ალბათ ინოვაცია და ინოვატორები, ასე ვთქვათ, იქნება ის პრიორიტეტი, რომელიც ასე ვთქვათ, რაღაც ახალ გზებს მოძებნიან და ახალ შესაძლებლობებს კრიზისის განმავლობაში. დღეს საქართველოს შეიძლება სერიოზული შესაძლებლობები გაეხსნას მიზნობრივ ბაზრებთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ძალიან ბევრ ქვეყანას არ აქვს დიდი არჩევანი, რომ ქვეყანაში წავა და აღადგეს ტურისტულ მოსვლას და ასევე შეიძლება გამოიყენოს ძალიან საინტერესო, ასე ვთქვათ, ტურისტული პროდუქტების, ასე ვთქვათ, განვითარების რესურსი, რაც საქართველოს მრავალფეროვანი აქვს და ეს შეიძლება იყოს უფრო დაკავშირებული უსაფრთხოებასთან, აუთენტურობასთან და იგივე როცა ჩვენ საუბრობთ აგროტურიზმზე, ეკოტურიზმზე, ამ მიმართულებებმა, ასე ვთქვათ, ეს მიმართულებები გახდნენ პრიორიტეტი, რაც ვფიქრობ, რომ ქვეყნის განვითარებისთვისაც მნიშვნელოვანი იქნება, იმიტომ რომ ეს არის ყველაფერი დაკავშირებული მდგრადი ტურიზმის განვითარებასთან.